საქართველოს პარლამენტმა 2005 წლის 30 ივლისის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ინიციატივით სისხლის სამართლის კოდექსში რამდენიმე ცვლილება და დამატება შეიტანა. Ჩვენ დავინტერესდით ერთ-ერთით 371 პრიმა მუხლით, რომლის თანახმად მართლმსაჯულებისათვის შეგნებულად ხელის შეშლა, რაც გამოიხატა მოწმის ან დაზარალებულის მიერ არსებითად ურთიერთ საწინააღმდეგო ჩვენების მიცემით, ისჯება ჯარიმით ან თავისუფლების აღკვეთით ვადით 1-დან 3 წლამდე. Კანონის ძალაში შესვლის შემდეგ მოსამართლეები მოწმის დაკითხვას შემდეგი გაფრთხილებით იწყებენ. Იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის ყოფილი მოადგილე და ცვლილებების აქტიური მხარდამჭერი გიგა ბოკერია ამ ნორმის შემოღებას ასე ხსნის. Მიზანი, მიზეზი, მთავარი მდგომარეობა იმ ძალიან მანკიერ პრაქტიკაში, რომელიც იყო მთელი ამ ბოლო წლების განმავლობაში საქართველოში, როდესაც ვაჭრობა ჩვენების შეცვლით იყო ჩვეულებრივი ბიზნესი. Დაზარალებული მოწმეები იძლეოდნენ ჩვენებას და შემდეგ ჩვეულებრივი ბიზნესი იყო, მათ შორის სამართალდამცავი ორგანოების მონაწილეობითაც ხშირად, ან სასამართლოს მონაწილეობით, ამ ჩვენების შეცვლა და ამ ჩვენების შეცვლის საფუძველზე საქმის მოგვარება. Როდესაც ადამიანი სასამართლოს ორ ურთიერთგამომრიცხავ ჩვენებას აძლევს, ადვილი მისახვედრია, რომ აქედან ერთ-ერთი ჩვენება მაინც იცრუეა. Სისხლის სამართლის კოდექსში მაშინაც არსებობდა და დღესაც არსებობს 371 მუხლი, რომლის მიხედვით სრულ ჩვენება არის დასჯადი ქმედება. Კანონმდებელმა კი ახალი ნორმა მაინც შემოიღო. Ამას გიგა ბოკერია ორი მიზეზით ხსნის. Პირველი. Იმ ბრალეულობის უტყუარი მტკიცებულებები დამტკიცება ცალკე პრობლემაა. ცალკე პროცესი არის. თუ არ იქნება ძალიან კაფიო სტანდარტი, რომ ფიცის ქვეშ ან მას შემდეგ, რაც შენ გაფრთხილდი ჩვენების თაობაზე, შენ იცრუე და შეცვალე ჩვენება, ამისთვის ადამიანი არ ისჯება, მით უმეტეს იმ ტრადიციის ფონზე, რომელიც ჩვენ ჰქონდა. Ეს პრაქტიკა გაგრძელდებოდა. Და პროკურატურას და ნებისმიერ საგამოძიებო ორგანოს საერთო ჯამში, იმის მაგრად, რომ ედევნა მრავალი დანაშაულისთვის, უზარმაზარი ძალისხმევის დაკარგა და დროის კონკრეტული ჩვენების სიცრუის დემონსტრირებისთვის შეუძლებელს გახდიდა, ასეც იყო. ოპოზიციამ აღნიშნულ ცვლილებას ხმა არ მისცა. Იურიდიული კომიტეტის მაშინდელი წევრი კახა კუკავა საკუთარ პოზიციას ასე ხსნის. ეს არის, რა თქმა უნდა, საკითხის მარტივი გადაწყვეტა. Რაიმე პრობლემა არსებობს, ერთადერთი გადაწყვეტა, რაც იცის ამ ხელისუფლება, მარტო შემოიღო სისხლის სამართლის კოდექსში ახალი ცვლილება და ახალი სასჯელი. Ეს არის არანორმალური. Ეს პრობლემა, რომ დავუშვათ მოწმეები ხშირად ექცევიან რაღაც ზეგავლენის ქვეშ და ჩვენებებს ცვლიან, ეს სხვა ქვეყნებში არსებობს. Მაგრამ მიგ ამისთვის ციხე კი არ შემოიღეს სასჯელად. Არსებობს ასეთი მოწმეთა დაცვის პროგრამა. Ძალიან სერიოზული პროგრამა, ძალიან სერიოზული უწყებები მუშაობენ ამაზე, სერიოზული საბიუჯეტო საშუალებებით. მეორე მიზეზი არის შემდეგი. ძველ, ანუ 371 მუხლს აქვს ერთი დათქმა, რომლის მიხედვითაც თუ მოწმემ თავიდან იცრუა, მაგრამ ბოლოს მაინც სიმართლე მოახსენა სასამართლოს, ის თავისუფლდება პასუხისმგებლობიდან. ეს დათქმა კანონმდებელს არ მოსწონს. იქამდე არსებული ნორმა იძახდა იმას, რომ მე შეიძლება ვიცრუო წინაჯერზე, მაგრამ ბოლოს თუ სამართალდამცავ ორგანოებმა ან სასამართლომ საბოლოო ჯამში მიიჩნია, რომ ბოლო ჩვენებაა სწორი და ამ ხრელს იყერებდნენ. Ის რომ იქამდე ადამიანს სხვა ჩვენება ჰქონდა მიცემული და შემდეგ ივაჭრა ამ ჩვენები და შეცვალა ჩვენება, რჩებოდა დაუსჯელი. ეს აბსოლუტურად არანორმალურია. Და ამას შეგვიდნენ ხშირად დაზარალებულებიც. აი ეს ცვლილება თავის დროზე, რომელიც იქნა მიღებული ხრელი როგონია ბოკერიას, ეს უკარგავდა ყოველგვარ მოტივაციას სამართალდამცავ ორგანოებს, რომ მოწმეები ყოველდად ზეწოლის ქვეშ, იმიტომ რომ რაც არ უნდა მიეცა მოწმეს ჩვენება გამოძიების ეტაპზე, საბოლოოდ მას შესაძლებლობა ჰქონდა სასამართლოზე მიეცა საბოლოო ჩვენება. ძულ და ახალ მუხლებს შორის არის კიდევ ერთი და ნიშანდობლივი განსხვავება. 371 მუხლით სრულ ჩვენებისათვის მოწმე ან დაზარალებული შეიძლება გასამართლოს მხოლოდ იმ პროცესის დასრულების შემდეგ, რომელშიც ის მონაწილეობდა. Ახალი მუხლი პროკურორს საშუალებას აძლევს, რომ მოწმე სასამართლო დარბაზიდან აიყვანოს. 371 პრიმა მუხლით ჩვენების გადათქმისთვის გაასამართლოს და არ დაელოდოს საქმეზე საბოლოო განაჩენს. როდესაც შემოდის ნორმა, რომ მოწმეს თუ ის მისცემს თავიდან ბრალდების სასარგებლო ჩვენებას და მერე დაუშვათ რაღაცას და დაცვის სასარგებლო სიტყვის აპატიმრებენ, ეს ნიშნავს იმას, რომ პროკურატურას არაფრით მტკიცება არ ჭირდება. მას აქვს, აი როგორც თამაში რო არის გარანტირებული ასილარი, ისე აი ამ კანონის მიხედვით ყავს გარანტირებული მოწმე, რომელსაც პირველივე დღეს რასაც დააწერინებენ, შეუძლია რომ მერე იმას დაეყრდნოს გამოძიების მიმდინარეობის და სასამართლოს მიმდინარეობის მთელი პერიოდის მანძილზე. მოწმე აღარ არის თავისუფალი, პროცესი აღარ არის შეჯიბრებითი. უკავა ამბობს, რომ პროკურატურა ამ მუხლს მხოლოდ ისეთი მოწმეების წინააღმდეგ იყენებს, რომლებიც ჩვენებას მხოლოდ დაცვის მხარის სასარგებლოდ ცვლიან. სხვა შორის ამას სტატისტიკას დაადასტურებს. აბა ნახეთ, მაგ მუხლით ყოველთვის აპატიმრებენ ადამიანებს, რომელთაც ბრალდების სასარგებლოდ მიცემული ჩვენება შეცვალეს დაცვის სასარგებლოდ. ალბათ ვნახავთ ერთ ჩვენებას, ერთ საქმეს მაინც, როდესაც დაპატიმრებული იყოს მოწმე, რომელმაც თავიდან მისცა ჩვენება დაცვის სასარგებლოდ და მერე ბრალდების სასარგებლოდ შეცვალა. ესეთი სამწუხაროდ არ არის.
Чуен дав интересит, и митру рогор гамоих и на прокуратурам эс мухли. Так сту арамас эртгуаровани митгумас хвадас хва ситуациепши. Амис гаса анализебла чева гроит мас медии сашуале бебит гасули сиужет эби да статиеби. Да мовишуэли чуен мирчат аребули журналистури гамоциебеби. Шинеган сакмета саминистро специалури оперативули департамент из спецразма мести из районы сопел Джорквалтан вилисис типис манкана гаачера. Ромасац мгзавреби мести идан зугдидис мимартулебит гадахавда. Чреки шемдек даак аве сами ахал газрта дзмеби хуча да гоча милдианеби ромлебит сопел цхумариден мокоботнен манканас. Да асеве лаша хоргуани ромелиц бидзептан эртад модиода сопел эцеридан. Исини эртмане царицнобнен. Спецразмис цевреби телефонис номрис михедвит эрт конкретул ахал газрда сецепнен. Ам ахал газрдас шемтховит специалури оперативули департаментис упростан, Иракли Кодуастан конда саубари. Дакавебули бичеби гачхригес. Чхреки сокмепши ки дафиксирда ро мат кондат наркотикули нивтиереба суботекси. Асеве сами цали хелгумбара. Чхреки шемдег исини дааквес да тбилиши гадмоигванес. Содис гамомдзиебелма Бейтришулма дадгенилебаши бичебис дакавебис ори мизези миутита. Эрти иярагиса да наркотикебис шенахва датареба, холо меоре полицииствис цинаагмдегобис гацева. Цинаагмдегобис гацевис бралдебас 4 полицейлис чуенеба даедо сапуцлат. Эсени ариан Габелия, Гварамия, Лагуилава да Габуния. Гварамия чуенебаши цэрс. Самиве чемс мер земо чамутулма пировнебам, кагуциес цинаагмдегоба. Рац гамоихатебода мат мер чуен мисамартит ушвари ситуабис захилши, да хелпехис ртмеваши. Ам кмедебит исини цдилобне гакцевас. Сочи миғуани шемдег гайргуа ром телефонис патрони лаша хоргуани иго. Цмеби милдиянеби шемтховит им гзавреби игнен. Мас шемдег отхива полициелма чуенеба шецвала. Игиве гварамия цэрс. Родосат цмеби хуча да гоча милдиянеби дарцмунднен ром полициис танам шромлептан кондат цакме, исини машинатве дагморчилднен. Исе ром мат чуентус цинаагмдего баарга уцэвият. Аналоги урия полициел лагуилавас чуенеба. Пирвел чуенебаши ис амбопс. Хуча да гоча милдиянеби да лаша хоргуани, дакаобисас чуэнс мисамартит хелебиса да пехебис ртхмэвит гуцэвден цинаагмдегобас, да цдилобнен гакцэвас. Холо меоре чуэнебаши амбопс. Рачи эхэба цмэпс хуча да гоча милдиянебс, мат чуэнтус цинаагмдегоба арга уцэвият. Аналогиурат икцэва кидэв ори полициелиц. Арцэрти мадганис цинаагмдег сисхлис самартлис сакме, сама 71 примамуклит арахцрула. Да исини чуэнебис гадаткмисатвис арга самартлебулан. Рачи сертер цопел чели агелешим кулелоба мохта. Авто чели дзис бинаши шевидне гачагеби да мас сасик дилу чрелоба миагенес. Гачагобас оджахис цевреби че эстернен. Арэби гайго, вегац парнит шемови да лазерули парнит. Мегоне джер калишвилей туи го чемс думар танертат. Маграм саубедурот арагмочта. Арми вакция пиролат горадгеба. Шемде гисев хмаури адгада. Ром аудеки дам туариани шуки. Та ви нахе ори нихбияне, ори хачагира, вигац авазакеби. Кололобисату из Дааквес Исидоре Зазада Зура Далакишвилеби. Исидоре Далакишвилеш шесахеб дазаралебулма Натогабалашвилма тавдапирвели дакитхвис дрос ганацхада. Хачагеб шавиперис нихбабидан моучандат марто твалеби. Мимати амоцноба ар шемицлия. Да арц мети ахцерилоба махсос. Шедарабит дабалма дагиквира гавикцет гавикцето. Рогорц саубарзе миухти, хконда калакури агмосавлури кило. Китхвазе гипасухебт роме гамовритсхав, ром тавдавсхмалебидан ромелиме матгани сосо далакишвили қопилиго. Радган ме агнагобит да саубрит ауцилеблат вицнобди мас. Радган бечепши арис мохрили да акцентит рагацнайри, русули кило аквс. Тумца мас шемдег рац Заза Далакишвилмам кулалоба агиара да прокуратурам сакме гахснылат гамоацхада, Нато Габелашвилма чуенеба шецвала. Чуенебепши ткен арадебт хел сосо. Рогор ар давадеби. Мерамдери чуенебазе таадет. Мрашу еще, мирам день, родцами то там еще давать вывачивание. Мере рари, я меня сюда тунда чеутсвале, рар, а верам их сния. Раховтку мере болос раци косим артле. А убрал дим трок анонитари агрдалули. Анонитари сагрдалули, шишис пактори хода мето. Манчуне ба армарто Исидорес Зазас мимарта чецвала. Мы амем динамика стал гудина, сумет синам дугубас гебулов да. Дацвис харедан, ану бралдеби схаре, ми ту пром заптебода. Калбатури натурско море оба им куткитро, упрометат чкалевши ашкаре ашкаре обда, чеми датсукешко пис данашелус. Да болос творстеби салко салко са самаклуше, пита апелација са апелација са самаклуш мовотет, пита пир ганатсхадо, а и еси хово на вилато ертети, дамка чакебели, но ми чеми
ოჯახში იყო. მე კი არა, ნიღბებში კი არა, ისე ვერ იცნობ ადამიანი განა რო არაფერს არ არელოდები და არ იმაშვები, არ ფიქრობ და მე კი არა, ვერავინ ვერ იცნობდა და შემდეგ რო აღვიქვიდა და დავფიქრდი და ეგე, ვიცანი რატო ვერ ვიცანი. ნატო გაბელაშვილზე სისხლის სამართლის საქმე არ აღძრულა. მისი ჩვენება ბრალდებას უმყარებდა ზურგს. Адвокатები ამაოდ ითხოვდნენ რეაგირებას დაზარალებულების მიერ ჩვენების არსებითად შეცვლაზე. Რომ მან განაცხადა რომ აქ ადამიანური მომენტიაო, მათო ეშინოდათო და ამიტომ შეცვალეს ჩვენებებიო. ეს პასუხი ალბათ არის ძალიან ზერელი, იმიტომ რომ რის საფუძველზე შეცვალა ჩვენება დაზარალებულმა, უნდა დაადასტუროს გამოძიება. ადამიანური მომენტის გამო, შიშის გამო აიძულა ვიმე თუ ასე შემდეგ ეს გამოძიების დროს უნდა დაადასტურებულიყო. ყოფილი პარლამენტარი გიგა ბოკერია ამბობს, რომ გადადგმული ჩვენება მოსამართლემ არ უნდა გამოიყენოს. ბრალდების სასარგებლოდ ჩვენების შეცვლა თუ კი ხდება ამოწმის ჩვენება დაცვის შუამდგომლობის შემთხვევაში, ყველა უნდა იქნას ამორიცხული. იმიტომ რომ ადამიანი რომელიც ჩვენებას ცვლის, არა აქვს მნიშვნელობა ვის სასარგებლოდ ცვლის ჩვენებას, ხო? ის მისი ჩვენებას ფასი არ აქვს. ნებისმიერი ჩვენება შეცვლილი ადამიანის ჩვენების ფასი მართლაჯულებისთვის არ აქვს მნიშვნელობა შემთხვევაში, რომელიც ჩვენებაა, სწორედ დაცვის პოზიციიდან. მისი ფასი არის ძალიან ნულის ტოლი. Ту арсеобс გამომტყუნებელი განაჩენები, რომელიც დაეყრდნო ჩვენების შეცვლის შედეგად მიღებულ ჩვენებას. ეს არის არასწორი ინტერპრეტაცია კანონის, ჩემი აზრით და არა მარტო ჩემი აზრით, ეს მოსულ წერტილი. Амис მიუხედავად უზენაესი სასამართლოს მოსამართლე ტყეშელაშვილმა განაჩენში მოიხსენია ყველა შეცვლილი ჩვენება და დაეყრდნო კიდეც მას. Амове сакмеши мжавдебули Зурабдалакишвили 371 прима мухлит гаасамртлес. Зурабдалакишвилис дакаобис мизези Зазадалакишвилис агиярებითი ჩვენება გახდა, რომელშიც მან თანამონაწილე ზურაბი დაასახელა. Дакаобул Зурадалакишвилс დანაშაულის აღიარება მოსთხოვეს, რაზეც მან უარი განაცხადა. Амის შემდეგ ხერხს მიმართეს. მასთან ჯერ ბიძა, შემდეგ კი мама შეუშვეს. Прокурори მეუბნება, ან თანამონაწილედ გავხდი, ან საპროცესო გარიგებას და წამოხვალ. Амас არ გააფორმებთ წინააღმდეგ შემთხვევაში ბავშვ ჩავალპობ ციხეში. აი ზუსტად ამ სიტყვებით. შანტაჟის მერე ზურა დათანხმდა საპროცესო გარიგებას, თუმცა ციხიდან გამოსვლის შემდეგ მას შეიტყო რომ ისიდორე ხელს არ ადებდა და ზაზასაც ჩვენება უკვე გადადგმული ჰქონდა. ამიტომაც საპროცესო გარიგება გაასაჩივრა. გასაჩივრების მიზეზი კი ასე ახსნა. Полициისა და прокуратурის მხრიდან ჩემს მიმართ ხდებოდა ენითაუწერელი ფსიქოლოგიური ზეწოლა, შეშინება. ისინი მაიძულებდნენ რომ თავისუფლების ანუ საპროცესო გარიგების სანაცვლოდ მიმეცა მათთვის საჭირო ჩვენება. წინააღმდეგ შემთხვევაში მემუქრებოდნენ 9 წლიანი პატიმრობით. იმავე დღეს ის ყაჩაღობის საქმეზე დამატებით დაიკითხა. ზურაბ დალაქიშვილმა მისივე თქმით სიმართლე აღიარა იმის შესახებ, თუ რა ხდებოდა მკვლელობის ღამეს. ის გაასამართლეს 371 პრიმა მუხლით. ეს შემთხვევა საინტერესოა იმით, რომ ზურაბ დალაქიშვილი პროკურატურის ვერსიით თავად იყო დანაშაულის თანამონაწილე. თავისი არსით ის მოწმე იყო და არა ბრალდებული. 371 პრიმა მუხლი კი მოწმეებს და დაზარალებულებს ეხება, მაგრამ ის მაინც გამოიყენეს როგორც წნეხის მექანიზმი. და თემები რომ საზოგადოებრივ მაუწყებელზე გავიდა სიუჟეტი, რომელიც ჟურნალისტმა გივი მგელაძემ მოამზადა. მანამდე ამ თემაზე პრესაცი უწყებოდა. სიუჟეტის მიხედვით გორის მკვიდრმა ცხოვრებაშვილმა საკუთარ შულთან წასვლა გადაწყვიტა, მაგრამ ეზოდან გამოვიდა თუ არა მეზობრის ბავშვი მზია, როგორც არაერთხელ ამჯერადაც აედევნა. ცხოვრებაშვილმა ბავშვი დედას მიუყვანა. ეს მაიმუნი ვერიშვილიო, ჩემ გოგოსთან მივდივარო და მომდევსო და წავიყვანო. არ წაიყვანო, მე უთხრე პაპა, მე თქვი, მე უნდა წავიყვანო ბავშვი, მე თქვი და ექიმთან მივყავს, მე თქვი. ეზოდან გამოსვლის შემდეგ მეზობელმა დაინახა, რომ ბავშვი კვლავ ცხოვრებაშვილს აედევნა. რო წავიდა ეს კაცი და მიდიოდა ამ ბავშვმა დაინახა, შეამჩნია ახა ეზოში თამაშობდა. შეამჩნია რომ წავიდა და დაედევნა უკან. სამაშრუტო ტაქსების გაჩერებაზე ცხოვრებაშვილს ნაცნობი გამოელაპარაკა. რა კარგი გოგონაა, ვისიაო. მოწმები ყვებიან რომ ცხოვრებაშვილს უთქვამს გასაყიდად მიმყავსო. ასეთი სამი მაინც მყავს გაყიდულიო. ამის შემდეგ შულთან წასულა. სახლში მობრუნებული კი დააკავეს კიდეც. საქმეში არის მზიას მშობლის პირველი ჩვენება, სადაც ის წერს. ჩემი საცხოვრებლის ბინის ეზოსთან მოვიდა ჩემი მეზობელი გიორგი ცხოვრებაშვილი. ამ უკანასკნელმა დამიძახა და მითხრა რომ შენს გოგოს ვასეირნებ. ეს მამაძაღლი აღარ მეშვებაო. ბავშვი მოიკითხა დედამ და იფიქრა გიორგის ეზოში ხომ არ არისო. რადგან ამ უკანასკნელს ხშირად დაძდებდნენ უბნის ბავშვები და აბრაზებდნენ გიოპაპა გიოპაპას სახელით. თუმცა ბავშვი ვერ ნახა, რადგან ცხოვრებაშვილს თან წაეყვანა. გიორგი ცხოვრებაშვილი დააპატიმრეს და პროკურატურამ 10-დან 20 წლამდე მუხლი წაუყენა. ეს საქმე პრესითა და ტელევიზიით გახმაურდა, სადაც დედა ამბობდა, რომ გიორგი ცხოვრებაშვილს სხვა დროსაც წაუყვანია გოგონა გასასეირნებლად. ამის შემდეგ ის დაიბარეს პროკურატურაში და ხელახლა დაკითხეს.
სადაც მან დაწერა. გიორგი ცხოვრებაშვილმა დაუკითხავად წაიყვანა ქუჩაში, რაც მანამდე არასდროს მომხდარა. ციცინო ჯამასპეშულზე ჩვენების შეცვლისათვის სისხლის სამართლის საქმე არ აღძრულა. Студия мониторис мир момзадебули гамодзиеба амжамат патмиробаши мқопи архитекторис гагнидзис историясат чехо 2006 წლის სექტემბერში კანონიერ ქურთ შაქრო კალაშოვს სასამართლომ დაუსწრებლად 18 წელი მიუსაჯა პარალელურად პროკურატურამ შეიტანა სარჩელი მიხეილ მდინარაძის წინააღმდეგ მას წნეჩი მდებარის სახლზე დაბებოდნენ პროკურატურის აზრით ეს სახლი მხოლოდ ფორმალურად იყო მიხეილ მდინარაძის მისი რეალური მფლობელი კალაშოვი იყო თუმცა მიხეილ მდინარაძე თავის მხრივ მოსკოვში საბაჟო ტერმინალისა და სხვა დიდი ბიზნესების მფლობელია არქიტექტორმა გაგნიძემ პროკურატურას არ დაუდასტურა რომ სახლი შაქრო კალაშოვის საკუთრება იყო არაერთგზის მცდელობის მიუხედავად არქიტექტორმა გაგნიძემ პროკურატურას მათთვის სასურველი ჩვენება არ მისცა საბოლოოდ გაგნიძე ციხეში აღმოჩნდა ცრუ ჩვენებისთვის სამაგიეროდ პროკურატურამ დანარჩენი მოწმეებისგან მიიღო სასურველი ჩვენება. ერთ-ერთი ამ მოწმეებიდან არის წყნეთელი თამაზ გალუაშვილი. პირველ დაკითხვაზე მან განაცხადა: ხსენებული მიწის და მასზე მდებარე ნაგებობების ფაქტიური მფლობელი ჩემთვის უცნობია. თუმცა ვარაუდობს, რომ ის ეკუთვნის ათ გარდაცვლილ კაკი ოზმანოვს. ამის შემდეგ უკვე წინასწარ დაკავებაში მყოფს 12 სექტემბერს კვლავ კითხავენ, სადაც ის აცხადებს: ფულს იხდიდა კაკი ოზმანოვი, მაგრამ ფულს მას აძლევდა შაქრო კალაშოვი, როგორც ვიცი. Амове დღეს 12 სექტემბერს თამაზ გალუაშვილი უკვე მესამედი კითხება და ცალსახად აცხადებს. შეძენილი შენობა ნაგებობა ფაქტიურად ეკუთვნის შაქრო კალაშოვს. Ანუ მიცემული აქვს სამი ურთიერთგამომრიცხავი ჩვენება ერთი და გარდა ამისა ერთ დღეს აქვს მიცემული ორი ურთიერთგანსხვავებული ჩვენება. მაგრამ საბოლოო ჩვენება რაც მისა და რომელშიც აღნიშნა რომ სახლის რეალური მესაკუთრე იყო კალაშოვი, ეს იყო პროკურატურისათვის მისაღები ჩვენება. ამ ჩვენების მიცემის შემდგომ იგი გათავისუფლდა პატიმრობიდან და სასამართლოში ჩვენება მიცა უკვე როგორც თავისუფლებაში ყოფნა პირველ. სასამართლოზე კალაშოვის ადვოკატმა არჩილ კბილაშვილმა გალუაშვილს კითხა: ეს ტრანსფორმაცია რით შეიძლება ავხსნათო? რაზეც თამაზ გალუაშვილმა უპასუხა: შვიდი თვე ვიჯექით ციხეში, ბევრი დრო მქონდა ვიფიქრე და გავიხსენეო. თამაზ გალუაშვილი 371 პრიმა მუხლით არ გაუსამართლებიათ. ჟურნალისტმა ნანა ბიგანიშვილმა თამაზ გალუაშვილს კომენტარი სთხოვა. ბატონო თამაზ, კომენტარი მინდა თქვენ დაკითხვით ამ დაკავშირებით ამ სასამართლო პროცესში შეგიძლიათ რომ კომენტარს არ გავაკეთე ამას ნაგაზი. მაინც იქნება აკეთებდა. არა, კომენტარს არ გავაკეთე. ერთი წელი ციხეში საკუთარი ტელევიზორის დალომბარდებისთვის გაუგებრობა, რომელიც მთელი ოჯახის დაკავების მიზეზი გახდა. საზოგადოებრივი მაუწყებლისა და ტელეკომპანია იმედის ეთერით გაშუქდა კაციტაძეების სასამართლო პროცესი. სიუჟეტიდან ირკვევა, რომ მთელი ოჯახის დაპატიმრების მიზეზი მათივე საკუთარი ტელევიზორი გახდა. 2007 წლის 2 იანვარს მშობლები კაციტაძე, მიქაძე და ვაჟიშვილი მათე დეიდასთან სტუმრად იმყოფებოდნენ. მათე სახლში ადრე დაბრუნდა საკუთარი ბინიდან ტელევიზორი გაიტანა და ლომბარდში ჩააბარა. რისთვისაც $70 აიღო და მეგობრებთან ერთად დახარჯა. ოჯახში დაბრუნებულებმა ნახეს, რომ ტელევიზორი აღარ არის და პატრული გამოიძახეს. ტელევიზორი არ იყო სახლში. არ იყო, გამოვიძახეთ მილიცია. მილიცია გამოვიძახეთ. ამა მილიცია პატრული გამოვიძახეთ. პატრული გამოვიძახეთ. ტელევიზორი არ არის, ესე იგი ვიფიქრებთ, ვიღაცა მოვიდა. მშობლებმა საკუთარი ტელევიზორის თავგადასავალი მოგვიანებით გაიგეს, მაგრამ უკვე გვიანი იყო. პრობლემები პატრულის გამოძახების შემდეგ დაიწყო. ჯერ შვილი მათე დააპატიმრეს, რომელიც 11 თვის განმავლობაში ამტკიცებდა, რომ ტელევიზორი მშობლებთან ერთად მისი საკუთრებაც იყო და როგორც უნდა და ისე განკარგავდა. თუმცა თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლემ მას 3 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. მათე კაციტაძის ქმედებაში დანაშაულის ნიშნები არ არსებობდა. თავისთავად ამის შემდეგ დარღვეული იყო მის მიმართ სასამართლოს საქმის აღძრის ყველა პირობა. უზენაესი სასამართლო მივიდა იმ დასკვნამდე, რომ მათე კაციტაძე საკუთარი ოჯახიდან საკუთარ ტელევიზორს ვერ მოიპარავდა და ის დარბაზიდან 11 თვიანი პატიმრობის შემდეგ გაათავისუფლა. ეს იყო საერთო საკუთრებაში არსებული ნივთის დროებითი გამოყენება, დაგირავება სხვა თანამესაკუთრეებთან შეუთანხმებლად, რაც არაფრით არ შეიძლებოდა ჩვენ განგვეხილა როგორც დანაშაული. მშობლებმა განაცხადეს, რომ ტელევიზორი შვილმა მათთან შეუთანხმებლად წაიღო სახლიდან. ამ განცხადების საფუძველზე 2 დღეც არ იყო გასული, რომ ახლა მშობლები დაიჭირეს და ჩვენების შეცვლისთვის მათ ბრალი 371 პრიმა მუხლით წაუყენეს. ციხიდან გირაოს წესით გათავისუფლებას მათი აგარაკი შეეწირა. პროკურატურამ მათთვის 15-15000 ლარის გირაო მოითხოვა, მოსამართლემ კი 5000 ლარის გირაო შეუფარდა. ჩვენ წერილით მივმართეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ მოეწოდებინა თუნდაც ერთი სისხლის სამართლის საქმე, სადაც 371 პრიმა მუხლით გაასამართლეს მოწმე, რომელმაც ჩვენება შეცვალა ბრალდების სასარგებლოდ.
შინაგა საქმეთა სამინისტროდან მივიღეთ პასუხი, რომ 2008 წლის 6 თვეში 371 პრიმა მუხლით რეგისტრირებულია 37 დანაშაული, მათ შორის გახსნილია 30 დანაშაული.